ღარაზე მეცინებოდა კბილს რომ მოიცვლის ხოლმე დებს ბალიშის ქვეშ და მე ფული უნდა მოუტანოს კეთილმა ფერიამ 9 წლისაა და ჯერ ანუ თან იცის რომ ჩვენ ვდებთ მაგრამ მაინც გონია რომ ვინმე რა ვიცი ხო არ იპარება მართლა და გუშინ მოიძრო კიდევ ერთი კბილი დადო ბალიშის ქვეშ ხო მომიტანსო და კი კაცო მეუთხარ რას იზავს როდის არ მოუტანია მეუთხარ ასო და სილარი თავისთვის არ აქვს ფერიას და ჟერდი როგორც მოხუთილა ხუთლაზე იყიდება დათას კბილები და იცვლება უფრო სწორად რა და ამდა დაწყოლამდე ხო შეამოწმაბან ისე ვიგდებს არ წაუღიაო მოთხარ სანამ არ დავიძინებთ ყველა არ მოვა და არ წაიღებს წუხა რომ დავწეკით ან ძილის წინ კიდე ბოლო სიტყვები რაც გავიგონე ეგიო მეთქი რომ დაეძინება მოუტანს კაცო ბოლო ხუთლარსავით გაიცვლება ეს კბილი დამეძინა და კბილით გაახილა თუ არა თუ აი საერთოდ არ მახსოვდა რაღაც კბილი რაღაც ბალიში და რაღაც პური ეგრევე შეამოწმა ხო და ახლა მოუტანა და კი აღარ ნახავს მოდი ბავშვებს რომ გავუშვებ სკოლაში დავრჩები მარტო დღევანდელი ჩემი საქმიანობები რა იქნება გეტყვით ეს ჭაღი მაქვს გასაწმენდი აუცილებლად უნდა გავწმინდო ბავშვების თეთრეულები უნდა გავრეცხო და გავაშრო და ხო ბალიშებიც უნდა გავრეცხო იმედია არ გავაფუჭებ მინდა რომ გავაშრო სენსესის ბალიშები და კარგებია მაგრამ დაიჯდა ბალიშებიც უნდა გავრეცხო და გავაშრო იმიტომ რომ ჩემ ბალიშები მოვსინჯე თავიდან კი ვფიქრობდი მეთქი არ გავაფუჭა თქო მაგრამ არ გაფუჭდა ამიტომ ეს უნდა შევყარო გავაფუმფულო და გავაბრღიალო ასე გადავწყვიტა ვარი მამა და შეგავყურე ой, კაი სიგრძეა. ეს არის მაგისტრის შუაში რომ დააფინო დეკორაციისთვის რა გამოდგება. მწვანე რატოვარში. ой, საფლებიც უნდა იყოს ზუსტად ასეთი ფერი. ხა გამახსენდა. აი მე საყვარელი. მომეწონა. გამოგვადგება. ზუსტად ეგეთი ფერის საფლები უნდა იყოს. ხო. მინდოდა ხო არ იცი. აბა. აი მინდა. ой, შეყვარილია შინახე. აქ ჩავაწყობთ ხელს სახოცებს და დავდებთ ალბათ იქ დივანთან რომ მაგიდა მოქვს ალბათ კი არა კი ეხლა ოიცი თან ერთი შაპაჩკა ყველგან უნდა იყოს წავედით აი ესენი გამოვწერე ბავშვების ოთახისთვის ოფიციალია ეხლა ცას გაჩვენებ უცებსებ და დავიქცევი და ნახევარი დავაგრძელებ ძირითადად ბავშვების სათამაშოების ორგანიზება მე რა ამაში ან იქების ой, რა კაი ზომათან აი ასეთები აი ასეთ ისეთი ამინდია რომ სიცოცხლეს მოგანდომებს ცხელა ჩვეულებრივად ცხელა ახლა ეს ვაჟი ბატონი რომ მივა სახლში და ნახავს მამანათებს რაღაც ნიღაბი გვაქვს გამოწერილი
მასკა. არა, ესე მალე როგორ ჩამოვა 4 დღის წინ გამოვწერეთ. იმას კი ვერ იაზრებს ხოლმე რომ რაღაცა გვიან არის გამოწერილი, რაღაცა ადრე. და ინახავს გაგიჟდება, რატო არ არის შემებია. ხვალა. 1-2 კვირა დასჭირდება. უკვე აზლო ქონდა, ხა წინასწარ შევამზადე, რომ სახში არ მომიშალოს ნერვები. არც არის ნერვების მოჟლის დროც არ გრჩება ხოლმე რომ მივდივართ, უნდა შეჭამოს უცებ და გავიქცეთ. წავიყვანო სკოლაში. რაღაც რომ მაქვს დასაორგანიზებელი ერთი სული მაქვს. მარტო როდის დავრჩები. სახლში თუ ვინმეა ვერ ვაკეთებ ვერაფერს. არა, სხვათა შორის ბავშვებზე არა მაქვს გართულება. შოკოლადი მქონდა შენახული, მაგრამ ვინ დაგიტოვებს რამეს? ვინ? მაგას ჩემებიც გავამზადოთ და გავიყოლოთ. ისინი გავხსნათ ბარემ რომ გავაყოლოთ ნაგავს. გადავაგდო თუ დავიტოვო გასართობად ამას დავტოვო. ნერვები რომ შემომიტევს ვინმე რო არ მოვყლა მირჩენია. ბუშტები ვხეთქო. მიდი გოგვიანდება. როზა. მაღაზიაში რო შევიდეთ არ შეიძლება არას მუდრა. აუ, ხო, არა ვშევს ამას მივხედავ მე. ჩალაგე ინგლისური და ამ დაამატო და საზოგადოება. სად გაგსათვალიება? ბავშვების ფეხსაცმელების გამოწერილი მაქვს, როდის ჩამოვა არ ვიცი და აშკარად ძალიან დამაგვიანდა. ეხლა კიდე აირევა აუცილებლად ამინდები, მაგრამ კი აქვთ. გაზაფხულზე რაც ეცვათ და რაც ჰქონდათ ის პოტასები, მაგრამ ცოტა შეგვიგვიანდება. ახლა ისე წავიდნენ ბავშვები და ისე მოვიდა მათი მოსვლის დრო, როგორ იტყვიან ხოლმე, ჩხირი გვერდად არ მიქცევია. მესიჯობაში და რაღაცა და მიმოწერებში და ბაიმონობაში და ლაზღანდარობაში გავიყვანე მთელი 3 საათი წამარ. არა, ყველა საიტი უნდა დავუბლოკო. ყველა აპლიკაცია უნდა დავუბლოკო. ხო, დათას მოსაყვანად რო გავედი. გავიყვანე ქალბატონი, იქ მოეფერნენ და ამას რომ ხელს როგორც კი წაიღებ, ეგრევე ყირავდება და რა ვიცი, მურში ჩაყირავდა თუ რა ჯანდაბა იყო, გაშავდა. ყოველთვის როცა ამომყავს კიბანი, წვირ პირს და რა ვიცი, თათებს, მაგრამ თლიანად დასაბანი გამიხდა. ბაძანგალა თან ეგრევე ეთყობა, გაუშავდა, ბეწვი გაუშავდა და აშკარად მურია. მეგონა ბალახებზე კოტრიალობდა, მაგრამ ბარემ. წამობრძანდი, ძაღლს დაგამსგავსო. ჯერ ბალიშებს გავრეცხავ. და მერე თეთრეულს. 2 ბალიში ერთად არ შეეტევა, ამიტომ დრო რომ მოვიგო. რადგან თითო ხელს დასჭირდება ალბათ 2 საათი. მირჩენია ეს შევაყოლო. კი დაეტევა, მაგრამ ვერ გაშრება და ესენი გაშრება ერთად კარგად. აი რა მიჯდება ამის ერთი გაწოწიანება გარეთ.
მეც ვიბანავე. მაგიტომ არის ვიდეოში 20 ჯერ რომ აქვს ხოლმე ხან გამოცვლილი. ერთ ვიდეოში 9 სხვადასხვა ტანსაცმელი რომ აქვია, ძალიან შეიძლება ესეთი ამების შედეგია. გასაკეთებელ საქმეს მიემატა აი ეს სავარძელი, რომელიც არის წმინდებანო. ფერი აღარა აქვს. ამიტომ ამას ახლა ჩავაყუდე ბაბაზანაში და კარგად გავხეხავ. ჯერ ყველაფერს მოვამთავრებ, ამას მერე გავხეხავ და შაბათ-კვირაა და დიდად არ ამგონია რამეში მოვაკლდეთ ახლა ეს სკამი. მისი არ ყოფნა. მეც არ ვიცი რა მინდა, მაგრამ რაღაც მინდა. თუნდა მოვაზომა ეს ხალათი თუ ეტევა ხაროებზე და აი ეს რაღაცები რაც არ მინდა და არ მომწონს და ყელშია ამოსული, არც გადასაგდებად რომ აი გადასაგდებადაც რო გენანება და რო არის ეგეც რო გაღიზიანებს, აი რაღაცა ეგეთ სიტუაციაში ვარ. კი ბატონო. გიჟდები ყოველ კვირა ვცვლი თეთრეულს. ყოველ კვირა ვცვლი თეთრეულს. აი რა უნდა მოხდეს რომ 7 დღეზე მეტი დავტოვო. ზამთარში ეს და ზაფხულში ალბათ უფრო ხშირად. ალბათ კი არა უფრო ხშირად. და ყოველთვის არ არსებობს რომ ესაწოლი არ გამოვწიო, იქ არ გამოვასუფთავო, არ გამოვწმინდო. აი ეხა იქ რა ხდება, ანუ ვისი კალამი, ვისი ფანქარი, ვისი რა ვიცი, კრეკერი, ჩიპსი, ჩხი, ყველაფერი ყრია. თანდათან იმდენი წვრილმანი გამოჩნდა გასაკეთებელი. ჩვეულებრივად მოყვა ერთი გემრიელი დალაგება, სულ რაღაც 3 თუ 4 კალათის თავის ადგილზე განთავსებას. აი ესეთი ჩვევა მაქვს, არ ვიცი, ერთგვარი წიკია ალბათ. როცა შეიძლება რომ მარტივად რაღაცა კონკრეტული გააკეთო და გაანებო თავი, არა, მე უნდა თავიდან ბოლომდე უნდა ავყარო ყველაფერი.
თლიანად უნდა დავალაგო დავასუფთავო და ბოლოს ესე გემრიელი ლუკმასავით შემოვიტოვო ის მთავარი, რაც ამ ყველაფერს იწვევს. თანაი ახლა როცა ვამონტაჟებ და ვუყურებ, ყურებითაც დავიღალე და ისედაც ხო იღლები ადამიანი. ჩემთვის ეს ერთგვარი თერაპიაა და სიამოვნება, მაგრამ ფიზიკურად ხო იღლები და წარმოვიდგინეთ, ახლა ვიღაცა კაცი მამრი რომ მოვიდეს და თქვას რომ ეცი რა ქალი ხარ, სახლში ზიხარ და ნეტა რა გღლისო, გეფიცებით ასეთ მამრს მე დავწვავ. ვაწამებ. ნებისმიერი დიასახლისი, დედა, მე ვფიქრობ რომ ასია, რა ვიცი როგორ არა გამონაკლისებიც არიან, იშვიათი ალბათ უფრო, მაგრამ ძირითადად ხომ ყველა ქალი ზუსტად აი ასე ვართ და ხართ. დღის განმავლობაში დაგეგმილი, რაც ზუსტად იცი რომ უნდა გააკეთო და რამდენს კიდევ გაუაზრებლად აი ზერთ რო არ ფიქრობ რა, თითქოს ინსტინქტურად რომ აკეთებ, მართლა უამრავ საქმეს. ხედოთ ამას. ესეც ასე და ბოლოს როგორც იქნა მთავარ საქმემდეც მივედი, მაღლა გავათავისუფლე ეს თარო რაღაცნაირად არ მომწონდა, თითქოს ქაოსი იყო და ამ კალათების საშუალებით დავყურე. მართალი გითხრათ მე კმაყოფილი ვარ მომწონს შედეგი. საბოლოოდ და ამ კალათებში ჩავალაგე რაღაც ისეთი სათამაშოები, რომელიც დიდ ადგილს იკავებდა უჯრებში. ბავშვების ოთახში არ არის დიდი ფართი და რაც დევს ავეჯი არის ყველაფერი ძალიან საჭირო. ხო და ქაოსი და სივიწროვე რომ არ იყოს, რაც თვალში ხდება, მაგრამ ესენი მაინც და მაინც არ იყენებენ დიდად და ისე ხშირად. აი ეს ყველაფერი ჩავალაგე და ავაწყე მაღლა. მათ შორის შარშანდელი აი წიგნებს რომ რვეულები მოყვება ხოლმე, ამას რატომღაც ვინახავ ერთი წელი რა იცი და რამეში გამოგვადგეს, ან თუნდაც დავალების შესრულების დროს და ასე მაქვს ხოლმე რაღაც რაც არ მემეტება გადასაგდებად ვინახავ და მოკლედ აი ესე მოვათავსე და ეგ ადგილი ვუპოვე. სამაგიეროდ გათავისუფლდა ქვედა უჯრა ბავშვების ან თავისი სასკოლო ნივთები ერთ-ერთ უჯრაში აქვს, მეორეს მეორე უჯრაში და აი მესამე თითქოს ესეთი ხლამისთვის იყო ხოლმე, მაგრამ ახლა უკვე მოუთავსე თავისი ბუკები, რომლებიც სჭირდებათ, ბუკის დამტენი, ყურსასმენი, დისკები და რაღაცა მსგავსი ნივთები. აქ უკვე დაგემშვიდობებით დღეისთვის ამ ვლოგს ორად გავყოფთ, რომ ძალიან დიდი არ გამოვიდეს და აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ყველას, ვინც გველოდებით, ვინც გვიკომენტარებთ, ვინც გვილაიკებთ. დროებით